ხალხნო, დღეს მე გასწავლით როგორ გადმოვაწვიოთ დახაკული ტოკა პოკა. პირველ რიგში შედით Chrome-ში, ჩატარებთ Play mode, მერე Play mode-ს ამოგიქნები, მერე დააწექით მაგ Play mode-ს. ნუ ცოტათი ის მიწერია ახლა. დადებული მაქვს, თუ ვდებ ეხლა, თავდებ. ხო და იქიდან ამოიკითხეთ და ეხლა მოკლედ ეხლა ვიწყებთ. ფაილი რო ჩამოვწვირთ, ალბათ გასხოვს და გასხოვთ და let's go. ეხლა თუ ვიპოვე ტოკა პოკა. ნუ ტოკა პოკა არა, მაგრამ ახლა მოდი ტოკა პოკაც ასე უნდა გააკეთოთ რა მოკლედ. ახლა ტოკა პოკას ახლა ვწვირთ აქ. ეს სხვა ტოკა პოკაა. ეს ტოკა პოკა არა, ანუ სხვადასხვანაირი ტოკა პოკები არის, აი აქ ეს არა არის, მე ანუ მოკლედ პირველ რიგში აწვევ don't likes. მერე ამას, აი, მე ამას აწვევით, მერე აი მაგას რო გასწავლით, აწვევით, აქ ზემოთ მოგცემიან play mode-ის ფაილი, ხო და ალბათ ეს უკვე იცით, რადგან დადებული მაქვს play mode-ის ფაილი, ბოლომდე რო გადმოეჭვირთება მეორე სტიჭკა რო არის, მეორე მაგ პირველ სტიჭკის უკან რო არის, პირველ სტიჭკის უკან რო არის, პირველ სტიჭკის უკან რო არის, ანუ yes-ის, ნუ და yes-ის, ანუ მე yes ვიტყვი ახლა. Yes, მაგას დააწვევით, მერე ელოდებით, მერე პარამეტრებს დააწექით, თუ ამოგიგდებენ დააწექით და თუ არ ამოგიგდებენ არ დააწვეთ. მაგრამ მაინც ამოგიგდებენ, ოღონდ უნდა ანუ ქრომი უნდა მოგიშნოთ რა, მოკლედ. და ის რო არის ქრომი უნდა მონიშნოთ რა, მოკლედ. ხო და მონიშნავთ ქრომს, მონიშნავთ მოკლედ. მონიშნეთ ქრომი. ხო და მერე გამოდით იქიდან, მერე მერე მზადას დააწექით და გადმოწვირთული იქნება. მაგაში შედით, აირჩიეთ ტოკა პოკა. აირჩიეთ ტოკა პოკა, მე ქოდა ტოკა პოკას ავირჩიე, ეს რო არ გამომიყენებია. აირჩიეთ, მერე იქ დააწექით იმას, მერე თეთრს, ლეკვა მას თუ ამოგიგდებენ, ამოგიგდებენ და თუ არ ამოგიგდებენ, არ ამოგიგდებენ. მერე დააწექით ზევითას, ქველითას არ დააწვეთ. რადგან შეიძლება რომ ფული მოითხოვოს, მაგრამ ფული არ გექნებიან და მეორეს, ანუ თეთრს დააწექით რა მოკლედ. მერე იმას don't likes თუ რაღაც რო თქვია. აი ვწერ ახლა. მერე მაგას დააწვევით. თეთრს ლეკლამას თუ ამოგიგდებენ, სტიჭკას თუ ამოგიგდებენ, სტიჭკას დააწექით. და თუ არ მოგიგდებენ, არ მოგიგდებენ. მერე რო გადმოიწვირთება ეს ფაილი, ანუ სულ ასამდე რომ მივა, ჯერ გიძლიათ რომ დააწვეთ ისთან, ოღონდ ინგლისურად ეწერება. თუ ინგლისურად თუ ქართულად ეწერება, იქ იმას დააწვევით, აი აქა, აი აქ დააწვევით. არა, ინგლისურად მოგიგდებენ. ხო და მერე ისტალს, მერე და მერე აი დააწექით. მერე კიდევ გაგისხნიან ერთ რაღაცას და play mode გასხინით, აი ეს მოდი. აი ეს მოდი ახლა, აი ტოკ-პოკის უკან რო არის, მე მოდი გასხინით. მერე unders დააწექით და თქვენი დაჰაკული ტოკა-პოკა მზად არის. იმედია დაგეხმარეთ კარგად. ვკოცრით ყველას. ბა-ბაი.